რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის დადებული ახალი შეთანხმება ფაქტობრივი ანექსია, აცხადებენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები და დასავლელი პოლიტიკოსებიც. ერთ კვირაზე მეტია, ქართული მედია თითქმის ყოველდღიურად გთავაზობთ შეფასებებს ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. მე მინდა გაჩვენოთ ახლა ეს დოკუმენტი. აი ეს არის 12 გვერდიანი შეთანხმება რუსეთის ფედერაციასა და აფხაზეთის რესპუბლიკას შორის მოკავშირეობისა და სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ. Ак, როგორც უკვე ალბათ იცით, 24 გვერდია ის დადებულია 10 წლის ვადით და ვადის ამოწურის შემდეგ 5 წლით გახანგრძლივებას ითვალისწინებს. Ამ დოკუმენტს ვლადიმერ პუტინმა და რაულ ხაჯიმბამ 24 ნოემბერს სოჩში მოაწერეს ხელი. Маш, რა წერია ამ დოკუმენტში? Რამდენიმე პუნქტს გაგაცნობთ. Მაგალითად, მესამე მუხლში ნათქვამია, რომ მხარეები აწარმოებენ კოორდინირებულ საგარეო პოლიტიკას, ქმნიან თავდაცვისა და უსაფრთხოების საერთო სივრცეს, ქმნიან საერთო სოციალურ და ეკონომიკურ სივრცეს და ასე შემდეგ. Ანუ რუსეთი და აფხაზეთი საერთო სივრცეს ქმნიან. Მუხლი მეხუთე. Მხარეები ქმნიან გაერთიანებულ სამხედრო დაჯგუფებას მოწინააღმდეგის აგრესიის მოსაგერიებლად. მოწინააღმდეგეში, რა თქმა უნდა, თბილისი იგულისხმება. დაჯგუფებას მეთაურობს რუსი სამხედრო პირი, მისი მოადგილეა აფხაზი. ეს დაჯგუფება ერთი წლის განმავლობაში უნდა შეიქმნას. Მერვე მუხლის მიხედვით კი სამ წელიწადში უნდა მოხდეს აფხაზეთის შეიარაღებული ძალების მოდერნიზება რუსეთის შეიარაღებულ ძალებთან სრული თავსებადობის მისაღწევად. Ანუ მხარეები ფაქტობრივად ქმნიან საერთო არმიას. მეცამეტე მუხლი, რუსეთის ფედერაცია განახორციელებს დამატებით ზომებს აფხაზეთის მოქალაქეების მიერ რუსეთის მოქალაქეობის მიღების პროცედურების გასამარტივებლად. Ამ ხელშეკრულების ნახევარი სამხედრო თანამშრომლობას ეთმობა. Არის ერთი მუხლი განათლებაზე, ერთი მუხლი პენსიებზე, ერთი ჯანდაცვაზე, ერთიც აფხაზური ენის განვითარებაზე. Ჩვენ ცადეთ გაგვერკვია, რას მოუტანს აფხაზებს ეს ხელშეკრულება და რას ფიქრობენ ადამიანები, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობენ. აქვე გაჩვენებთ ექსკლუზიურ კადრებს სოხუმიდან, რომლებიც სულ რამდენიმე დღის წინ ჩვენმა უკრაინელმა კოლეგებმა გადაიღეს. Адамენადრება ჩემი სასაფლაო ჩემის დამწვარი სახლი ჩემი მეძობლები არადროს არ იქნება დაბრუნი არადროს არ იქნება ბებო როგორ იქნება მითხა რა გააკეთეთ ახლა სოხუმში სიკვდილი მინდა მაგრამ ვერ მოვდი ხანდახან ვფიქრობ ერთ 50 წამალ დავლებ ამღამდე მოვდები აქ მისი საერთო საცხოვრებლის ფანჯრიდან აფხაზეთის სადღაც შორს ჰორიზონზე ჩანს. უყურებს ბოლო 21 წელია და უკან დაბრუნებას ელოდება. წამოსვლის წინ იქ დატოვა ყველაფერი, რაც კი გააჩნდა. ეგონა რომ მალევე დაბრუნდებოდა. თუმცა დღეები უსასრულო მოლოდინმა ჩაანაცვლა და ბოლოს დიდი იმედგაცრუებაც დადგა. ეს სოხუმია, საპროტესტო მუხტი აქ უკვე ჩაქრა. რუსეთთან თანამშრომობის ხელშეკრულების გაფორმებას ქუჩაში აღარავინ აპროტესტებს. ნაწილი დააშინეს, დანარჩენები ახალ სამოქმედო გეგმას ამზადებენ. პოლიტიკური მოვლენები დატვირთული აფხაზური შემოდგომა აფხაზების მეხსიერებაში ორი გზავნილი დარჩება. ნაწილისათვის ეს იყო ნაბიჯი ანექსიისაკენ, დანარჩენებისათვის სვლა წარმატებისკენ. Реалично считаю, что Абхазия свободная страна, демократически все строится. На мнение народа, и мнение народа учитывается во всем. Сухумелебис ის ნაწილი, ვინც რუსეთის მიერ აფხაზეთის ფაქტობრივ ანექსიას აპროტესტებდა, ახლა სახლში ზის. აი ერთ-ერთი მათგანიც, ირინა აგრბა, აფხაზეთის უნივერსიტეტის პროფესორი. რედაქციაზე იდგა, შემდეგ სოხუმის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში თქვა, რომ აფხაზეთი 5 მილიარდად გაყიდეს. За 5 миллиардов рублей не надо продавать Абхазию. Ирина, вообще мне стыдно, что мы об этом говорим. Вот пройдут годы, вы вспомните Ирину Агрбу, вы не сможете. Вы если про Кавказскую, вы на сегодня не имеете права говорить про Махаджирзу, уже рот затыкают. Вы никогда не сможете. Да никто не затыкает. А мы сейчас так мисси на амдек репрессия бида ицхо. Втховет интервью, тумца уари гуитхра. Да мизезеби цедлши гангу имарда. Ყველაფერი მესმის, მაგრამ არ შემიძლია. Небесмиери контакти ам ხელისუფლების მიერ ჩემს წინააღმდეგ იქნება გამოყენებული. Მე ჯერ კიდევ ვერ გავუმკლავდი აგრესიას, რომელიც ჩემს მიერ შეთანხმების გაპროტესტებას მოყვა. ნაპატიეთ. აკომი 21 წლის წინ იყო, თუმცა როდესაც სოხუმის ქუჩებს უყურებ, გგონია რომ ტყუების წვიმა თითქოს გუშინ მოდიოდა. ომის კვალი ზღვისპირა ქალაქში არ წაუშლიათ. დანგრეული შენობები კი არ გაძლევს საშუალებას დაივიწყო წარსული, რომლისაც გეშინია. როდესაც სოხუმის ზოგიერთ უბანში ჩაივლი, გგონია რომ აქ დრო უბრალოდ გაჩერდა.
Ერთადერთი ადგილი სოხუმში, სადაც სულხმაურია საპასპორტო განყოფილება. აქ ისევ რუსულ პასპორტებს არიგებენ და რუსეთის მოქალაქეობას გასცემენ. კითხვაზე, რაში სჭირდებათ რუსული პასპორტი, პასუხი რიგში მდგომებს არ აქვთ. Всем делать, я тоже делаю, не знаю. А что вам российский паспорт? Да, они сами дали нам, я не знаю, как сказали, что надо, надо. Президент Российской Федерации. Хаджимбам და პუტინმა აფხაზეთის ფაქტობრივი ანექსიის აქტი ერთი კვირის წინ გააფორმეს. შეხვედრის შემდეგ ბევრი არაფერი უთქვამ, თუმცა პუტინთან ერთსაათიანი აუდიენციის დეტალები რაულ ხაჯიმბამ აფხაზურ მედიას გაუმხილა. არ დაუმალავს, რომ პუტინისაგან მოსკოვის სოხუმი თბილისის სარკინიგზო მიმოსვლის აღდგენის გარანტიები მიიღო. Რუსეთის პრეზიდენტი აფხაზურ მხარესთან საუბრისას ამბობდა, რომ ეს გზა არის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ რუსული ან სომხური მხარესთვის, არამედ წარმოადგენს დიდ ინტერესს აფხაზეთისთვის. Ჩვენ უნდა შეგვეძლოს დავიცვა ჩვენი ინტერესები. რკინიგზის ტრანზიტი მოგვცემს საშუალებას სულ სხვა გზით მივიღოთ შემოსავლები ჩვენი ბიუჯეტისთვის, რომელიც რადიკალურად განსხვავებული იქნება ჩვენი დღევანდელი შესაძლებლობებისგან. ეჭვი არ მეპარება, რომ ეს იქნება სასარგებლო ჩვენთვის. რკინიგზა არის ჩვენი საკუთრება, რომელიც უნდა დავიცვათ. Гзазе, садац матаребели дадиода, დღეს მხოლოდ ლიანდაგების კვალია დარჩენილი. Აფეთქებულია ხიდები მდინარე ენგურზე და დაშლილია მთელი ინფრასტრუქტურა. Კითხვაზე, ვინ უნდა ჩადოს ამ ყველაფრის აღსადგენად მილიონობით დოლარი, პასუხი არავის აქვს. Ამ ხიდს გადაღმა აფხაზეთია. ბოლოს აქ მატარებელმა 21 წლის წინ ჩაიარა და მას შემდეგ ზუგდიდიდან მოსკოვისაკენ მოძრავი ვაგონები თვალით აღარავის უნახავს. დღეს მოსკოვმა სოხუმს მისცა გარანტია, რომ ამ ხიდზე მატარებლები ისევ ივლიან. თბილისში ამბობენ, რომ ამის შესახებ არაფერი სმენიათ. Რთულია დაიჯერო ხელისუფლების ეს არგუმენტი, როდესაც გალში რკინიგზის აღდგენაზე უკვე ინტენსიური სამუშაოები მიმდინარეობს. Მაშინ იბადება კითხვა, რისთვის მოყავს რუსეთის ხელისუფლებას ლიანდაგები სამეგრელო აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვართან, თუ არ არსებობს კონკრეტული გარანტია, რომ ამ რკინიგზას გაგრძელება სამეგრელოშიც ექნება. აფეთქებულ სარკინიგზო ხიდს გალის რაიონში მიმყავართ. დღეს ის საფეხმავლო ბილიკის ფუნქციას ასრულებს. ამ გზას ყოველდღე გალში გადასასვლელად ასობით ქართველი იყენებს. ასე გრძელდება უკვე 21 წელია, თუმცა ეს რეალობა პუტინი ხაჯიმბას ახალი შეთანხმების შემდეგ შეიცვლება. Ამავ თხლართებს მიღმა ოკუპირებული გარის რაიონი იწყება, სადაც სიტუაციას თავიდან ბოლომდე რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები აკონტროლებენ. ამ ბარიერს მიღმა გადასვლა უაღრესად სახიფათოა. რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები მდინარე ენგურის სანაპიროზე სწორედ ამ პერიმეტრზე არიან განთავსებულები. ახლა ჩვენ შევეცდებით უშუალოდ კიდევ უფრო ახლოს მივიდეთ და გიჩვენოთ, თუ რა მდგომარეობაა გალის მისადგომებთან. Чемган марцхим самегрелоа. Эс тависуфали зона, акедан рандомиме метрში კი უკვე რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებით განან. Ახლა ჩვენ შევეცდებით სპეციალურად პოსტკრიპტუმის მაყურებელს, სწრაფად უჩვენოთ აქ არსებული სიტუაცია, რადგანაც ამ ზონაში რუსი სამხედროები ხშირად პატრულებენ და შესაძლოა ჩვენც გალის იზოლატორში აღმოჩნდეთ. აი ეს არის საგუშაგო, რომელიც რუსმა ოკუპანტებმა დინარის პირას განათავსეს და ეს არის საველე პირობებში მოწყობილი საგუშაგო. თუმცა ხელშეკრულების თანახმად, რომელიც ვლადიმერ პუტინმა რაულ ხაჯიმასთან გააფორმა, ამ თელს ტერიტორიაზე მომდევნო 6 თვიდან 3 წლის ვადაში უნდა აშენდეს სპეციალური საფორტიფიკაციო ნაგებობები, ბეტონის ხუდეები, რათა სამეგრელოდან აფხაზეთისაკენ დამაკავშირებელი ყველა შემოვლითი გზა იყოს შეხარგილი. ხაჯიმბა პუტინის შეთანხმების სამნაწილის ყველაზე მეტად გალში მცხოვრებ ქართველებს ეშინიათ. ყვებიან, რომ ომიდან 21 წლის შემდეგ აფხაზეთთან თანაცხოვრების დაწყება შეძლეს. ქმნიან ოჯახებს, ერთად ვაჭრობენ, მუშაობენ და ერთმანეთს ეხმარებიან, თუმცა მესამე ძალა ამის საშუალებას არ აძლევს. ჩვენი მიწაწყალი არის, რომ გეუბნებათ ჩვენ 1 კილომეტრით იქით. ვინ გეუბნებათ? რუსები არიან განწყობილი იქ და დგანან ნაწინაწილობრივ. რუსი ჯიშმას პედას. რუსები. რუსებმა მომ შემჭამეს ჩვენ თუ არა აფხაზეთ ჩვენ არაფერს არ გვიშლის გვიშლის თუ რამე გაგვიჭირდება ვეხმარებიან მანქანით წასვლა მოსვლით მეგრული ციციან ქართული ციციან და ჩვენ აფხაზური არ იცით და ჩვენ სიტყვაზე საუბრობთ ცხოვრობთ გალში აფხაზი მყავს რძალი და ნორმალურად რა ვიცი ნათესაობაც მყავს იქ ყველა სახლი ჩვენი გალშია და უნდა ვიცხოვროთ რა ვქნათ. მათ აფხაზეთი 21 წლის წინ დატოვეს და შემდეგ უკან დაბრუნდნენ. ამბობენ, რომ გაუმართლათ. ზოგიერთი გალში დამწვარი სახლის ფარეხში ცხოვრობს, თუმცა მაინც უხარია, რომ აფხაზეთშია. დანარჩენები ენგურს გადმოხმა უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობენ. ყოველდღურად მათ უწევთ ბრძოლა არსებობისთვის. კედელზე კიდია პური, უყურეთ? აი ვირთხები რო არ მივიდნენ და ვირთხიანი რო აბჭამოთ, ა? ეს თუ ცხოვრება არის, ალბათ მოუყვებით და ქედაისვენებს ეს ნაობა.
ეს საერთო საცხოვრებელი მათი საერთო ისტორიის მემატიანია. დილას აფხაზეთზე საუბრით იწყებენ და დღეც აფხაზეთი ცრულდება. ფიქრობენ, სჯელობენ, ელოდებიან. დავეწყებული ვარ რამდენი ხანია 21 წელია, როგორც ბავს ატყუებენ ატყუარით თუ რაღაცით, ისე გვატყუებენ და იმედი დაკარგულია. Садая добровольно без имеди все. Без чего не умирались, это сами суки русские сами да, та савлетис. Абхазечи сит помахсен деба, ай, хайри, хайри, это меня треба и хаури.